2012 წლის 1 ოქტომბერს ტარდება საქართველოს პარლამენტის არჩევნები და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს არჩევნები. საარჩევნოებამდე მისვლისას თან იქონიეთ საქართველოს მოქალაქის პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, ID ბარათი ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი. იძულებით გადაადგილებული პირის შემთხვევაში აგრეთვე დევნილის მოწმობა. ხოლო თუ ხართ ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქე, თან იქონიეთ ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქის პასპორტი. ნაკადის მონაცრიგებელთან გაიარეთ მარგირების შემოწმების პროცედურა. Uradgeba. Tu aghmochindeba rom gavt margireba. Ver shezlebt Kenchisqlis shenobashi shesvlas da Kenchisqlashi monatsileobis miqebas. Registratortan gaiaret margirebis protsedura. Uradgeba. Margirebaze uaris tmis shemtkhovashi ver shezlebt archevnebshi monatsileobis miqebas. Amomchevelta siashi tkveni gvaris gasrib khelmozeri da dasuret biuletenebis miqeba. Miiget registratoris mier khelmozerili da registratoris bechtit damotsnebuli biuletenebi. Შედით ფარული კენჭისყრის კაბინაში. გააკეთეთ არჩევანი. შემოხაზეთ თქვენთვის სასურველი სუბიექტის რიგითი ნომერი და გადაკეთეთ ბიულეტენები ისე, რომ არჩანდეს თუ ვის მიესით ხმა. კაბინიდან გამოსვლის შემდეგ საარჩევნო ყუთთან მდგომი მაგიდიდან აიღეთ სპეციალური კონვერტი და დაკეცილი საარჩევნო ბიულეტენები მოათავსეთ მასში. სპეციალური კონვერტი მოათავსეთ საარჩევნო ყუთში. ხმის მიცემის შემდეგ დატოვეთ საარჩევნო უბანი. CESCO, გამჭვირვალებას მოაქვს ნდობა.